სახელთა მამისათა და ნიშნაშულცეცხლისათა გილოცათლოს დიდებულ დღეს ქრისტეს შობისა ქვეყანაზე ხსნელის მოსვლისა, რომელაც ინება ხსნა ჩვენი და წინასწარვე განაგო გზა ჩვენი ხსნისა, რომ ჯვარის ტვირთვით სიკვდილით, სიკვდილე ძლევით მოხდებოდა ჩვენი გამოხსნა, ინება უფალმა თავის სიყვარულით და წყალობით და მოწყალებით გადმოშლა ზეციდან ქვეყანაზე. თვითონ ეს გადმოშლა უკვე დამდაბლება და სახე, როგორც მოციქული ამბობს, მონისა მიიღო და ჩვილ ბავშვად მოგვევლინა ჩვენ ქვეყანაზე, იშვა ქალწულისაგან და არ გამოსცა სახლი, სადაც რომელიც მიიღებდა მას ახალშობილს. და ესეც განგება ღვთისა, უფალი ყველასათვის მოვიდა და არც ერთ სახლს თუ ქალაქს თუ სოფელს თუ ქვეყანას თუ ვერს არ ეკუთვნის, ის ყოველთა ზედა არს და ყოველთათვის მოვიდა ქვეყანაზე. მაგრამ ეს ქვეყანა როგორ შეხვდა უფალს? სახლი არ დახვდა, ბაგაჟი მიიწვინა. ანუ დამდაბლობა ღვთისა გაცხადა არა მარტო ზეციდან ქვეყანას გადმოშლით, ამეთ ნუ პირობებით, რომელშიც მოხდა მისი შობა. და საოცარია, რომ ქვეყანა ზოგი უმეცრებით შეხვდა, ზოგი გაოცებით, ზოგი სიხარულით, სიყვარულით, ზოგი საერთოდ ვერც მიხვდა, რომ უფალი მოვიდა ქვეყანაზე და ზოგი გაბოროტდა უფლის მოშლით ქვეყანაზე. აი საოცარი ეს ქვეყნის ესეთი მრავალფეროვნება. როგორ მოხდა, რომ უფალი ბეთლემში იშვა? იყო წინასწარმეტყველება მეტყველება და ის აღშულებული იყო, მაგრამ რა იცოდა მის შესახებ აგვისტოს კეისარმა, უთე გასცა ბრძანება აღრიცხვისა მოსახლეობისა თავის იმპერიაში და ამიტომ რადგან იუდეა შედიოდა რომის იმპერიაში, ეხაც ეს უნდა მომხდარიყო. და ებრაელი ერის წესით აღრიცხვა მოსახლეობისა და მომხდარი ყველა თავის ტომის მხარეში უნდა მისულიყო, რომელიც ეს თვითონ ტომს ერგო თავისი მიწა, ახსოვთ, როდესაც ეგვიპტიდან გამოსულ შევიდნენ ახლო ქვეყანაში, მერე გაიყვეს ყველამ და აი იუდას ტომის მიწა სწორედ იყო ბეთლემი და მისი შემოგარენი და აი იქ სწორედ აგვისტოს კეისარმა არც იცოდა არაფერი, რომ უფლის მოსვლის შესახებ ქვეყანაზე არც ასამეტყელება იცოდა, მაგრამ უფალმა განაგო, რომ მას ეს აზრი გაუჩნდა, რათა ნაზარეთიდან ბეთლემში გასულიყო მარიამი და იქ შობილიყო ქრისტე. ასე უმეცრებით შეხვდა უფლის მოსვლას და ვერც განიცადა, ვერც მიხვდა რა მოხდა. ნუ შემდეგ კი გაიგო, რომ იქ ჰეროდე სისასტიკე ჩაიდინა დახოცა, მაგრამ ნუ თავისენები დახოცა და არ დარდებოდა იმას აგვისტოს კეისარს. ასე და ვინც სიყვარულით შეხვდა, უდე სიყვარულით და გზალულებით, ყოველწინა ღვთისმშობელი, რომ უფალმა დაიცვა იგი ტკივილებისაგან, მშობიერ ტკივილებისაგან და ისე მოხდა შობა. ქრისტესი, რომ მამები ადარებენ, როგორც მზის ხივი გადის მინაში და არ კარგავს თავის ნათელს, ასე ნათელი ქრისტესი გამოვიდა, ისე რომ უბიწოება ღვთისმშობლისა არ შედახულა. და სასოებით შეხვდა იოსები დამწინდველი, რომელსაც ეუწყა მაშინ, როდესაც გაჩნდა ესეთი ეჭვი, რომ მიდგომილია მარიამი და რაღაც მოხდა, მაგრამ როგორც მართალმა არ გაიმეტა ქვები ჩასაქოლად, არამედ ფარულად გაუშეფო, რომ ვითომ ჩემგან აყავსო, დააფარო ეს და აი სწორედ როგორც მართალმა ესო გადაწყვიტა, მაშინ ანგელოზი გამოეცხადა და უთხრა, ნუ გეშინიაო.
ეს სულისადმისგან არისო და ვინც იშვება, ეს არის ის, ვისაც ელოდება კაცობრიობა უკვე საუკუნის მანძილზე, ხსნელი იშვება. სულიწმიდისაგან არის ესო და სახელიც უთხრა, ეწოდება იესო. იესო სწორედ ნიშნავს ხსნელს, მაცხოვარს და მაგრამ ტიასარ მეტყველმა ესაიამ საუთერი ამ თქვა ღვთით და სულიწმიდით, აჰა ქალწული მიუდგა და შვეს ზე და უთონ სახელი მისი ემანუელ, რაც ნიშნავს ჩვენთანაა ღმერთი. ანუ უკვე ქრისტეს შობამდე მეშვიდე საუკუნეში გაცხადებული იყო ეს წინასამეტყველება, რომ ღმერთი მოვიდა და ცხადად ქვეყანაზე. და მეფე დავითი ფსალმუშტიაზე, მეთი ჩვენი ღმერთი ცხადად მოვიდესო. და კიდე მრავალი წინასამეტყველება ფსალმუში არის მაცხოვრის შესახებ. ეხლა აღარ ჩამოვთვლი ამას, მაგრამ ეს საკმარისია. აი ამ სასოებით შეხვდა იოსები ქრისტეს შობას, რომ ხსნელი მოვიდა ქვეყანაზე და ის უკვე ასაკში იყო შესული და მშვიდობით შეიძლება წასული იყო, ისე როგორც სიონ ღვთისმთელმა თქვა, ადგან უტე მეუფე შენი მშვიდობით, თიხის თვალთა შენ მაცხოვრებ შენი, მან განზეთყოლ ერისა შენისა, ნათელი გამოწყეთ, წარმართა ზედა დიდებად ერისა შენისა ისრაელისა. აი ასე იგი სხვა სიხარული ქონდა სიონ ღვთისმთელს და სხვა საშუალება იოსებს. მოგვები მოვიდნენ საოცარია, ეს არის იმ დროინდელი მეცნიერები, ვაშლათ რიცხველები, ანუ ასტრონომები, ასტროფიზიკოსები, ვორდგინათ უწოდეთ, მაგრამ მათ იცოდნენ ბალაამის წინასამეტყველება, რომ ვარსკვლავი გამოჩნდება და ის გამოაჩენს უფლის მოსას და იმ ვარსკვლავს ელოდებოდნენ. მაგრამ რა ვარსკვლავი გამოუჩნდა მათ? ისინი ზეცაში ხედავენ ვარსკვლავს, მაგრამ ეს ვარსკვლავი საოცრად უცნაურად მოძრაობს. იგი უბრალოდ აღმოსავლეთ ასეთ კი არა, ჩრდილო აღმოსავლეთიდან სამხრეთ დასავლეთით წავიდა ირიბად და საოცარი იყო, რომ ეს ვარსკვლავი უთხოდა იერუსალიმში მოიყვანა, ბეთლემში კი არა, იერუსალიმში მოიყვანა და გაქრა და გაჩერდნენ. ახან ვარსკვლავი გაქრა, სადაც აქ არისო, აქ ისო? არა, ეს განგება იყო ღვთისა, რომ მათ უნდა ეკითხა ხალხისთვის, სად არისო ახლა შობილი, ხო ქრისტე, სად არისო? და ამით გააგებინეს მთელ იერუსალიმს და ჰეროდეს, რომ ხსნელი მოვიდა ქვეყანაზე. ხალხი შეძრწუნდა და ჰეროდე სიძულთ აღიძრა. ესე იგი, ის შეეცილება, შემეცილება მეტა მეფის ტახტზეო და მოკლა განიზახა მისი. აი როგორ შეიძლება სხვადასხვა ხდებიან ადამიანები უფლის შობას ქვეყანაზე, მაგრამ უფალი მოვიდა ყველას ხსნისათვის. რადგან ხსნა თითოეულისა დამოკიდებული იმაზე, თუ როგორ შეხვდება ის ქრისტეს შობას, როგორ შეხვდება ქრისტეს აღდგომას და ყველა დღესასწაულს, რომელიც ჩვენ ხსნისათვის დადგინდა ეკლესიაში. როგორ შეხვდნენ? ზეციური ძალები გაოცნენ, გააოგნენ, რომ უფალი ჩვენი აგერ ქვეყანაზე არისო. ანუ ქვეყნიდან შეისცეს წყალობა და ამდაბლობა უფლისა. იცოდნენ, მაგრამ ამდენად დიდი რო იყო ეს ამდაბლობა, ვერ წარმოედგინათ. და გახარებულნი გალობდნენ დიდება მაღალთა შინა ღმერთსა და ქვეყანაზე, ზედა მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. და აი აქაც ეხლა წემსებსე ქონდათ მოლოდინი ქრისტეს მოსვლისა, როგორ არა, რომ ჟამი ახლოვდებოდა, ამას ყველა ხდებოდა, რომ ჟამი ახლოვდა. რატო? იმიტომ აღსრულდა წინასამეტყველებანი, რომ
იუდას ტომში, როცა მეფეები აღარ იქნებოდნენ, იუდას ტომიდან მაშინ მოვიდოდა მაცხოვარი. ერთიან სამეტყელება, იცით თქვენ, ნოთათ იაკობმა თავიშვილებს, კითხა ურთხევა და იუდას თავიშვილს, რომ ეს კითხვა მისცა, რომ შენ ხარ ლომი ბოკვერი ლომისაო და მიიძინებს და ვინ აღადგინოს იგიო. და სწორედ აი ნიშნავს, რომ მოსლა მისი იქნებოდა მაშინ, როცა მეფენი აღარ იქნებოდნენ ისრაელში. და ეს დრო დადგა. დანიელ წესამტყელის სიტყვა სრულდებოდა წესამეტყველი, რომ ბაბილონის ტყვეებიდან გამოსვლის შემდეგ გავიდოდა ბრძანება, რომ გამოსცემდა სპარსეთის მეფე, გავიდოდა ექვსჯერ სამოცდათი კიდე, სამოცდათი და მაშინ მოვიდოდა ხსნელი. ამიტომ მოლოდინი იყო, ამაზე ლაპარაკი იყო ხალხში, საზოგადოებაში, მაგრამ რომელ წელს, რომელ დღეს, თუ თვეს მოხდებოდა, ეს იყო დაფარული. ამიტომ ტყემსები მაიცოდნენ, რომ უნდა მოვიდეს, მაგრამ მოულოდნელად თავრანგელოზ გაბრიელმა ახარა მათ. როგორც ახარა იოსებს, როგორც ახარა ღვთისმშობელს, როგორც ახარა მოგვებს, თუ ის ვარსკვლავი, სწორედ იყო ვარსკვლავის სახით თავანგელოზი უძღოდა მოგვებს. და ეხლაც წემსებს უცხადად გამოიცხადა და უთხრა, რომ ისვა დავითის ქალაქში ზეღთისა, ხსნელი სოფლისა და იპოვით ბაგაში მწოლარესო, შეხვეულსო. Ну, ადგენ წემსები და წავიდნენ, ხა, ნახოთ. რა გითხესო, სად არისო? ანუ ესენი თავისი უბრალოებით და მარტივი მიდგომით ბრძნობის გარეშე და შეიძლება ისეთი განსაკუთრებული მეცნიერების გარეშე, вот, თავისი უბრალოებით, კეთილსინდისიერებით და მათაც მიიღო, მიეცათ ეს უწყება. აი ასე მთელი სოფლიო ამათი სახით შეხვდა უფალს. და ხედავთ, როგორ სხვადასხვა სახით. და ეს ნიშნავს, რომ დღესაც იგივე გრძელდება. შობა ქრისტესი გრძელდება საუკუნე, რათა კვლავ და კვლავ გამორჩეს მწყემსები, მოგვები, აგვისტოს კეისრები, ჰეროდეები და სხვადასხვა კიდე ადამიანები. და ამიტომ შინაგანი თითოეულზე გაცხადდეს ქრისტეს შობით. ამიტომ ჩვენ დღეს ესწავლოთ უფლის მოსლას და მართებს, რომ ჩავიხედოთ ჩვენ თავში, ჩვენ როგორ ხდებით ამას. გვიხარია, მადლობა ღმერთს, მაგრამ ეს სიხარული არის თორე ის სარკე, რომელსაც ჩვენ თავს დავინახავთ, რომ ჩვენ შერიგებული შევხდით შობის დღესასწაულს ერთმანეთთან, ჩვენ რწმენით შევხდით, ჩვენ უფლის გზით მივდივართ. სადა ვართ ჩვენ? რას ვაკეთებთ? როგორ ცხოვრობთ? აი ეს კითხვები უნდა დაისვას თითოეულმა თავისთავად, რომ მე რამდენად უკვე ჩემ ცხოვრებაში დღესასწაული ქრისტეს შობისა აღინიშნება და მე შევიცვალე და უახლოვდი უფალს, მე მსგავსე მწყემსებს, თუ მოგვებს, თუ იოსებს, ვის მის კეთილი გულით შეხვდა და სიხარულდა, საშოებით შეხვდა, სიყვარულით შეხვდა ამას, თუ არა მასში გამოფხიზდი შენ და მოიქეცი უფლისაკენ, შეინანე შენ მდგომარეობა და გაიხარე თვითწყალობით. ამ დღეს გილოცავ თქვენ, დღეგრძელი იყავით, ხნეთ იყავით, აძლიერდით და ჩვენს ქვეყანას მშვიდობა, კეთილდღეობა, წარმატება, ერთობა და ძლიერება. ქრისტეს შობით. ჩვენთან არის ღმერთი.